Мамакаци, რომელიც მშენებლობაზე უგონო მდგომარეობაში პოვეს კლინიკაში გარდაიცვალა, შემთხვევა ზუგდიდში სოფელ რუხში მოხდა. Დაღუპულის ცხედარი ქუთაისის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში გადაასვენეს. Ჯერჯერობით უცნობია რა გახდა კაცის გარდაცვალების მიზეზი. Დაღუპული საავადმყოფოს მშენებლობის შიდა სამუშაოებზე იყო დასაქმებული. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ ფაქტზე გამოძიება 240 მუხლით დაიწყო, რაც სამუშაოს წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევას გულისხმობს. Клиника შემოვიდა კრიტიკულად მძიმე მდგომარეობაში პაციენტი, სახეზე აღნიშნებოდა მრავლობითი ექსკორიაციები, უგონო მდგომარეობაში იყო პაციენტი, შემოყვანიდან ეგრევე გადაყვანილი იქნა მართვის სუნთქვაზე. Пациенты, мартвит сунтказе, когда Афганистанаве дахло бит ат цучи, пациент ба монитор зе упростора да пиксир да асистолия, чаурта да шеса баним си реанимаци ули хонизе беби, ми ухеда адамиса пациент из кадарчена вермо хертада, сам цухарут гарда ицвала.